დროა განიხვნეს კარის სიჩუმის, უნდობლობის, უიმედობის, უფალს შენდობა შევსთხოვოთ და დავდგეთ ერთად, თორემ გვიანღა იქნება მერე, უაზრო ხმაური არ მსურს, უაზრო დუმილი მიჭირს, გვიახლოვდება ვხედავ წერტილი და საქართველოს მოსისხლე მტერი სიცილით კვდება ჯალალედინი, კივის პოეტი და თავის სიჩუმეს ებრძვის. მე ისეთ ქართველს რა ვუთხრა, ვისაც არ ახსოვს მუხრანი თქო და ვეხმიანები 80 წლის იუბილარს, რომელსაც უფლის მიერ ძექუხილისად მოიხსენიებს უწმინდესი. პოეტმა დღეს რა უნდა გვითხრას ახალი ან იმაზე მეტი რაც უკვე უთქვამს. ამიტომ სჯობს მისი წიგნი გადმოვიღოთ თაროდან და ახლა მაინც ყურად ვიღოთ მუხრანის დიალოგი მუხრანთან და შენთან. რა დავაშავეთ? რა გვჭირს? ბნელა. მაგრამ დღე როა? ვინაა მტერი? ვის ვენდოთ? ქუხილი მათი, ძახილი მათი. ვაი თუ მარტო შენ გესმის, მუხრან. ეს ღმერთმა ნუქნას. გამოვა რამე თუ არ გამოვა. რისგან გამოვა და რა გამოვა? მზე არ ამოვა თუ მზე ამოვა. ვაი, ვაგლახი ამის გამოა. და პასუხს ელის ყველა. დუმილი რეკავს ჯვრით, ალავერდით, გელათით, ტბეთით, ხმა თუა ნეტავ. ხმა თუა ნეტავ ამ უხმო ხმაზე რომაა მეტი. დუმილი რეკავს. დღე დღევანდელი ფიქრია მხოლოდ მომავალზე და წარსულზე ფიქრი. ფიქრი ფანჯრიდან გავიდა გარეთ და გადაემხო ხმელეთს ცასავით. მუხრან, გახსოვს? შენი წისქვილი, შენი ჩინარი, შენი ირემი, მთასამყვირალი, მტკვარზე, არაგვზე, ტყორცნილი ბადე, ცხვირწინ, ზეცცხვირწინ აფრენა ხოხბის, ქუხილი თოფის. არა გეთაყვა ახლა ცხოვრება ძველად რომ იყო, ისე როდია. იგივე მთებია, იგივე მინდვრები, ხალისი სადღა იმდროინდელი. მუხრან, ანი და ჰოე ვართ ქართლისა მე და შენ. ვინმემ არცაა გასაკვირი, არც იცის იქნებ. ქრისტეს შობამდე რო შეიქმნა ქართული წიგნი. რა, სხვისი მისაბაძი რა მჭირს? თუ არა კი? სხვა როცა მე შემომნატრის. მე მივბაძო სხვას? მე პატრონმა ამისთანა ზღვის, მე პატრონმა ამისთანა ცის. თუ ღმერთი გწამს, თუ კაცი ხარ სხვას მივბაძო? ვის? რა გინდა რომ აქ არ იყოს? ენა იტყვის რა სიტყვა გინდა? მარტო წვიმას აქვს სახელი ცხრა. მე შენ გეტყვი არ გეყოფა სიტყვის მარაგი. არა, სხვისი მისაბაძი რა მჭირს, თუ არა? კი. როგორ ხარ, ჩემო ალიბექ? ვეღარ ვარ, ჩემო ყარაბან. რამის გამგურდოს, როგორც ნამქერმა უხმო ბღავილმა გარე და შიგნით. როსმე ფრიადე ქვეყანა ქართლი დღეს ერთსახია ვით ტყემლის კურკა. გვეშველებაო რაიმე. შენი მტერი არაა. ხმას ამოიღებ, ვაია. ჩუმად იქნები, უი. ვინც ლაპარაკობს, ხომ სტყუის. ვინც დუმს, ის უფრო სტყუის. ვით უნდა მიხვდე ვინ არის სწორი. ერთმანეთს როცა ჰგავს, ფიცი მართლის და ფიცი მტყუნის. ვინ არის სწორი? გააჩნია შენ თვითონ ვინ ხარ? კაცად ცოტა ხანს ყოფნა გიჯობს, თუ ძაღლად ყოფნა? დროს ვინც ემდური, ვინც ბუზღუნებ, ეს რა დრო დადგა. ვინც გინდა იყავ, დამნაშავე თვით შენც ხარ სადღაც. ქვეყნად თავისით არაფერი არ ხდება რადგან. მზე ამოდიოდა, მთვარე ჩადიოდა, მამალი ყიოდა, კვამლი ადიოდა. ვიღაცა ტიროდა, ვიღაცა ჩიოდა, ვიღაცას შიოდა, ვიღაცას ციოდა და დრო გადიოდა. ვითარცა ღვინო ქვევრიდან ხაფში, ხაპიდან დოქში, დოქიდან ჯამში, ქართული სისხლი, ქართული სული, ქართული სიტყვა, ქართული გული გადადიოდა კაციდან კაცში, გადადიოდა, გადადიოდა, გადადიოდა და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა. ვითარცა მტკვარი დაიგრუხუნა, გავარდა მეხი. გადაიწერა პირჯვარი გლეხმა. მეხმა მუქარით გიტირებ ყოფას. გლეხმა ღიმილით რა გაეწყობა? მუხა ისევ შეიმოსება. უცხო წყალი ცხენის წყლობდეს, უცხო წყალი ალაზნობდეს, არ მომხდარა არასოდეს, არც მოხდება არასოდეს. დუმილი რეკავს ჯვრით, ალავერდით, გელათით, ტბეთით, ხმა თუა ნეტავ. ხმა თუა ნეტავ ამ უხმო ხმაზე რომაა მეტი. დუმილი რეკავს. გულზე მასიებს დაკარგულობა ორთა ურთიერთნდობის. არამც თუ ლექსი, სიტყვაც კი ერთი, ერთნაირად არ ესმის ორ კაცს. ლექსს რომ დავწერ და საღამოს გამოვალ გარეთ, ყველაში მე ვარ და ჩემშია იმ დროს სულ ყველა. და ფიქრის ფიქრია. ის მე და შენს შორის, რაც ითქმის ახლა. მუხრან გახსოვს? ამერ იმერი ზღვიდან ზღვამდე გაშლილი უწინ. ამერ იმერი არასოდეს მორჩილი ბედის. ჯერ კიდევ როდის ვიხდიდნენ ბოდიშს? ჯერ კიდევ როდის ფოთობდა ფოთი, ჯერ კიდევ როდის იწერებოდა წამება წმინდის შუშანიკისა. ჯერ კიდევ როდის მღეროდა შოთა. ჯერ კიდევ როდის გაიძახოდა სჯობს სიცოცხლესა. ჯერ კიდევ როდის. დღეს რა გვჭირს? უზნეობა ძიძგნის ზნეობას. საქმე იმიტომ უფროა ცუდად, რომ ცუდად როა, არ იცის ბევრმა. დრო და დრო მესმის უხერხული ხალხური ლექსი. ვჭამოთო კარგად, არაფერი შეგვრჩება მეტი. ვაი ჩვენს პატრონს. ის როგორც ფიქრობს, შენც ისევ ფიქრობ. ხარ კიდეც ისე გეკუთვნის როგორც. ვხედავ რეგვენი ლაპარაკობს ხმამაღლა, მძიმედ და მე შენ გეტყვი ხმას გასცემს ვინმე. სიგლახეს ჩვენსას ნუ დავაბრალებთ უცხოს ნურავის. მტერი ვინ არის? ვინც სამშობლოთი სამწუხაროდ არაა ავად. ყველა სიგლახის როა მიზეზი? კაცი რომ კაცად არ ყსურდა გვეცნო, რომ გავურბოდით ქვეყნის შენებას, რომ გვაბრმავებდა მიზნები კერძო, თავი რომ ყველას მეფედ გვენება. ოტიავ ჩემო და ჩემო რეზო, ამან რა გვიყო მოგეხსენებათ. ღირსებას სხვისას კვლავაც რომ ვერ ვგრძნობთ, ძმას, ცოცხალს, საფლავს რომ ვუთხრით ახლაც, სამშობლოს ჩვენი რომ გვიჯობს ეზო. რეგვენი თუა ის რომ გვსურს მაღლა, ოტიავ ჩემო და ჩემო რეზო, ეს გზა რას გვიზამს, იმასაც ვნახავთ.. შენ გზა მითხარი, ის გზა, რომელიც ვეძებ და ვეძებ. გზას თუ არ ეძებ, თუ არ გაივლე გულში თუნდ ერთხელ. კეთილი. მაგრამ 100 წლის შემდეგ შთამომავლობა რას იტყვის ჩემზე? საქმეა მაშინ წასული. ქვეყანა დარჩება ღამურას და მერე მიდი და ეომე. შენ გზა მითხარი, ის გზა. ვიტყვი ჯვარზე მაცვან თუნდა. გამოადგე მამულს უნდა ან სიცოცხლით, როგორც ვაჟა, ან სიკვდილით, როგორც ცხრა ძმა. არ არსებობს სხვა გზა. საქართველო გოლგოთაზე უფრო ციცაბով. ხარ გარჭობილი გულში ის არის. პირი გიყო ზღვა, ხიდი ჩაგიტყდა. უამრავი რამ ახლა აკიტყდა, როგორც არასდროს მისი ბედი ჰკიდია ჩვენზე. უმთავრესი ვატყობ ამჟამად გამძლეობა. არ გავთავდი? შენ ჩემი თქვი. არ ჩანს მაინც? ჯერ არა. კაი ხანია კაცი არ ჩანს ნამდვილად დიდი. ვეძებ და ვეძებ. ისე როდია მართლა საქმენი, როგორც ზოგიერთ ვინმეს გონია. გზას არ დაჰკარგავს სამთელ საკმელი. ილია გინდათ? მოითმინეთ, ამ მატარებელს ჩამოჰყვება იგი ამაღამ. ღმერთკაცი მოდის. ვინც ვერ ისვენებს საფლავში ახლა. მე მინდა სიკვდილს სიმღერა წავაფარო. მზეა თვალწინ, მზეა უკან, მზეა მხარდამხარ. ტყემალი გამოსულა, პერანგი სამარა. იცის რა ცოტამ და რაოდენ მისაბაძია სევდა სვეებას რომ იმედი ებრძვის პაწია. ვიპოვით? კიო, ვისმენ გულისას ძახილს. ვიპოვით, რადგან დღევანდლამდე ქართველი ხალხი თავს იმდენს ისევ მყის იბავდა, რამდენსაც ჭრიდნენ. დრო არის ჩემო პატარავ, იცოდე ერთი ამბავი. ვინც იყო იგი რომ არა, არ იქნებოდა, რაც არის. ფარნავაზ მეფე რომ არა. ვინც სრულყო ჩვენი ანბანი. შოთა რუსთველი რომ არა. ვინც არის ჩვენი ლამპარი. მოციქულს სწორი რომ არა. ოთხგან აღმართა მან ჯვარი. მღვდელი თეოდორე რომ არა. მტერმა აგუძა საძღარი. ფარნავაზ მეფე რომ არა. ძმანი რომ არა, ცხრა ძმანი. მოკლედ სისხლისღვრა რომ არა. არ იქნებოდა რაც არის. მაგრამ ერთს ვიტყვი, თუ გვინდა მხარეს მშვენიერს, კვლავ ჩვენი ერქვას სახელი, უნდა უკვირდეს მტერს ჩვენიც, ვით პაპის სიმხნე უკვირდა. ქართველი ბრძოლაში ვინ ნახა აზიზი? ჩოხა რომ აცვია, ის ჩოხა ჯაჭვია. გახედე მარაბდას, გახედე ასპინძას, გახედე ბაზალეთს, გახედე. გახედე თუ გინდა ღიმილმა გაჯობოს, თუ გინდა გამხნევდე. მზე ამოვიდა. ამაძრავდა ძარღვებში სისხლი. შენ სისხლო ჩემო, ჰაი ჰაი რომ ისევ ხმაურობ. მზე ამოვიდა. დადგა მთელი ქვეყანა ფეხზე, დილა ყოველი უკვდავებას გვავალდებულებს და დღეს შოთაის ნაქონი სისხლი და დღეს სულხანის ნაქონი სისხლი თბილისის ფართო ქუჩებში დადის ლეილა, ლონდა, ნათია, ნანი, ელისო, ვაჟა, გიორგი, გივი და იარონ, იარონ, იარონ. ამინ. თქვენ გახართ წევრზე, საიდანაც ვაპარატებით ჩვენს ხალხს. თქვენი პოეზია თქვენი გულიდან კი არა, ერის გულიდან ამოსული და ჩვენ მადლობას გწირავთ. .